უდიდესი ამ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა, რომელიც ქართული სამშენებლო საინჟინრო ხელოვნების უნიკალურ ნიმუშად იქცა და თავისი მასშტაბურობითა და გრანდიოზულობით დღესაც აგაფრთოვანებს მნახველს. წალენჯიხის მუნიციპალიტეტში ჩვენი მოგზაურობა ამჯერად აქ. ჯვარში გვინდა დავასრულოთ. გვინდა დავასრულოთ იმ იმედით, რომ სამომავლოდ აუცილებლად გადაწყვეტთ ამ ხარეში სტუმრობას. ერთი შეხედვით შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ წალენჯიხის მუნიციპალიტეტს ტურიზმის განვითარებისათვის საკმარისი რესურსი არ გააჩნია. არადა საქმე პირიქითაა. მუნიციპალიტეტის ტერიტორია ხო თვალწარმტაც და მრავალფეროვან ლანდშაფტთან ერთად მდიდარია როგორც ისტორიულ-კულტურული, ასევე ბუნებრივი წარმოშობის ძეგლებით. და რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, აქ ცხოვრობს ტრადიციების მიმდევარი, მდიდარი და მრავალფეროვანი თვითშემოქმედებითა და თვითმყოფადი ფოლკლორით, უნიკალური თავისებურებებითა და ზნეჩვეულებებით გამორჩეული და განსაკუთრებული სტუმართმოყვარეობით სახელგანთქმული ხალხი.